ღამე მშვიდობისა, საღამო მშვიდობისა. მეგობრებო, მოგესალმებით და საინტერესო ამბები დამხვდა, რო ჩამოვედი ბაკურიანში ვისვენებდი და ბექა ვარდოსანიძე დაიჭირეს. საინტერესოა. Не და რატო? ბიჭო, ბექას მე არ ვიცნო პირადში, მაგრამ მე მინდა ყველას გითხრათ რა, ამდენი ხანი რასაც გეუბნებოდით, ის მინდა გითხრათ ეხლაც. და დანარჩენებს ყველა, ვინც გარეთ დარჩით და ვინც ქართველები დარჩით, უბრალოდ ჩემი გაფრთხილებაა ეს რა. ვინც გაიგებს, გაიგებს, ვინც არ გაიგებს, მოხდება ბექასთან გვერდით. ეხლა ნახე, ბექა ვარდოსანიძე, როდესაც მიხვდა რომ საპატრიარქო მართლა ყარს, მაინც ადგა და საპატრიარქოს მხარი დაუჭირა. Როგორც ვიცი, აპროტესტებენ ესენი, რომ ჩვენს წესებს და ჩვენს ადათწესებს და ჩვენს კულტურულ ასეთ რა ქვია მაგას ღირსებულებებს გვილახავენ ახალი კანონებით და ახალი შემოსული კანონებით, რომ გავწერიანეთ ჩვენ ევროპაში, ევროკავშირში, ხო? ეხა უყურეთ რა, მე გეტყვით ყველას, ვინც ბექასნაირი ხართ და ვისაც სისხლში ქართული სისხლი გიჩქებთ და ვისაც გინდათ რომ რამე ნორმალურად დაიწყოთ და არ მოხვდეთ მის გვერდით, ან არ მოხვდეთ უბრალოდ გამქრალი, აღმოჩნდეთ უბრალოდ გამქრალი რომელიმე სისტემის წინა მიერ. ეხლა ვედედიკო მოვა. მინდა გითხრათ რა, როდესაც თევზი აყროლდება, ეს ჩვენ სასტავში არის ესეთი გამონათქვამი, თევზი თავიდან ყარს, ხო? როდესაც თევზი აყროლდება, კუდიდან კი არ უნდა დაიწყო მისი მოჭრა, არამედ თავიდან უნდა თავი უნდა მოაჭრა და თავი რა არის ამ სისტემის, თავი და თავი არის კიდევ ერთხელ გეუბნებ და რაც გინდა ის მითხარით, გინდა მითხარით საპატრიარქოს მტერი, გინდა ის თქვით რომ მე ვარ არანორმალური, რაც გინდა ის თქვით, რა მე გაფრთხილებ უბრალოდ, რა ვინც გაიგებთ, გაიგებთ. ეხა აღელვებული ვარ, იმიტომ აღელვებული ვარ რომ ხედავ რა ძალიან ბრმები ყოფილხართ მართლაც რა. თქვენ რომ აპროტესტებთ და რა ქვია პარლამენტარებს სახელმწიფოს რომ მიადექით და როსთხოვთ რომ ჩვენ გვილახავენ აქ ჩვენ რაღაც ადათწესებს, კულტურას, რელიგიას და ასე შემდეგ. პირველ რიგში რელიგია ვინც შეგილახათ და ინცესტი დაგიკანონათ და ნორმად აქცია, ეს არის პატრიარქი, შვილო. პატრიარქი, თქვენი პატრიარქი, რომელზეც არ ქონდა ამის უფლება, მაგრამ მაინც გააკეთა. კარგი, არა ხართ ჩახედული, მაშინ ჩაიხედეთ. გაერკვიეთ და თქვით, რომ მართალია ეს, ან არ არის მართალი, რასაც მე ვამბობ რა. და თქვენ თუ პატრიარქს არ მოკითხეთ ის, რომ ინცესტი დაგიკანონათ, აწი ვერავისაც ვერაფერს ვერ მოკითხავთ და ვერაფერსაც ვერ გააწყობთ. გამარჯობა გიორგი. ვერაფერს ვერ გააწყობთ, იმიტომ რომ თქვენ იწყებთ კუდიდან და არა თავიდან. თქვენ არ იცით როგორ უნდა დაიწყოთ კანონზომიერად. თუ გინდათ ვინმე დაგიდგეთ გვერდში და ღმერთის და ღვთის ფარველობა გქონდეთ, ხო, ამ საკითხებში. ეხლა რაც ხდება, ეხლა ეს დიდი ომი, ხო? თქვენ იქიდან უნდა დაიწყოთ, საიდანაც გასაწმედია ყველაფერი. საიდანაც დაიწყო აქ აყროლება ყველაფერმა და საიდან დაიწყო აყროლება ყველაფერმა? სწორედ იქედან, რომელიც ყარს უკვე. და ეს არის საპატრიარქო, ხალხო. და თქვენ თუ გონიათ, რომ ვინმეს მიადგებით იქ პრემიერ-მინისტრს ან პრეზიდენტს ან ვიღაცას, ხო? აი, იცი რა მოგივათ? 30000 კაციც რომ დადგეთ, ყველას თავები წაგეცლებათ, რა რო იცოდეთ. იმიტომ რომ არც ღმერთის ფარველობა გაქვთ და არც არავის ფარველობა გაქვთ, თქვენ საწყლებო. თქვენ მოხდებით ყველა ბექას გვერდით და მე რა მოხდება, იცი? თვალებს დაგთხრიან და დაგასაჭურისებენ კიდევაც. რო იცოდეთ რა, თუ არ გაიგებთ აი ამ ჩემს ლამაზ ცხოვრებას მართლა რა, თუ ვერ გაიგეთ დღემდე რა ხდება, ხო, და ვისთან და საიდან უნდა დაიწყოთ, რომ თქვენ გქონდეთ ღმერთის მფარველობა და გეშველოთ რამე, ხო? თქვენზე იყოს დეგენერატები, დეგენერატები რო ხართ, იყოს თქვენზე. მოხდებით ბექას გვერდით. ეხა ისეთი აღელვებული ვარ, რომ ვეღარც ლაპარაკობ, ხდებით, ხო, ალბათ. რამდენჯერ უნდა ვთქვა და თქვენ ვიღაცა გონიათ, რომ აქ რაღაცა ვინ არის ეხლა ეს გოგო, რეებს ლაპარაკობს, კაცო, რა უნდა? რა უნდა? რა მინდა და თქვენი გამოფხიზლება მინდა, ხალხო? თქვენ ვერ ხვდებით იმას, საიდან უნდა იწყოთ?
რომელი ახლა როლაპარაკობს ბექას მაგივრად? რამინა? რამინ რა გვარია? რამინ შე რომ ისო რა ქვია რაღაცებ დაიწყე იქ რომ ჩვენს მამაოს ლოცვას მოუცმინო, მამაოს ქადაგებასო და 5 წლის წინანდელ ქადაგებას და ასე შემდეგ რომ მოისმინე, ხო? ეგ ქადაგება თუ ვინმე მრამე შეგიცვალა, კანონი პირველ რიგში არის ყველაზე დიდი კრეხლობა ამ დედამიწის ზურგზე. სოფლიო მასშტაბით, რაც კი მომხდარა, ეს არის ის, რომ თქვენმა პატრიარქმა თავისი ნათლულების ნიადაგზე ინცესტი დაგიკანონათ და თქვენ ამის წინააღმდეგ არც ერთმა ხმა არ ამოიღეთ, ხმა არ ამოგეღებათ, რა პროსტა. რა მე კი გეუბნებით, მე მივდივარ, მე პირდაპირ გეუბნებით, რომ მე მივდივარ ღვთის ხმით მეთქი და თქვენ მიდიხართ ვის ჩემი ფეხების ხმით, იცი? თქვენი თავების ხმით, რომელმაც ვაფშე არაფერი არის ის, საიდან რა უნდა დაიწყოს, რა? თქვენ აზრზე არ ახართ. თქვენ ან რუსეთის, ან დასავლეთის, ან ვიღაცის იმედი გაქვთ და მე გეუბნებით, რა? ერთადერთი ვის იმედიც უნდა გქონდეთ თქვენ, რომ არ წაგაჭრან ეგ თავები, ეს არის ღმერთი, იმიტომ რომ თუ თქვენ ღმერთის რწმენით მიხვალთ და ისე მიხვალთ, როგორც საჭიროა, როგორც ღმერთის იესო ქრისტე იზავდა, ხო? აი იმ გზით თქვენ გაგიმარჯვებთ და თუ თქვენ ეს ილუზიად მიგაჩნიათ და დებილობად მიგაჩნიათ და რას ბოდავს ეს გოგა ეს მიგაჩნიათ, აი ზუსტად ბექასნაირად აღმოჩნდებით იქ და თქვენ არ გეგონოთ რომ გამოგიშვებენ იქიდან. არ გეგონოთ. ნებისმიერ თქვენ ახლა სისხლით ქართველს ვინც წამოიჭიმებით, ხო? და მე მესმის თქვენი რომ გინდათ საქართველოს დაიცვათ, რა? მაგრები ხართ ძალიან. მაგრამ ვერ იზავთ მაგას, ხალხო, არასწორად აკეთებთ. ეხლა მომავალ დედიკო, არასწორად აკეთებთ, არასწორი გზით მიდიხართ და ვერავინ ვერ დაგიცავთ საერთოდ. ქრისტე ღმერთის იმედი თუ არ გაქვთ თქვენ, ხო? ქრისტეს თუ არ იცნობთ და თუ არ იცით ქრისტე როგორ მოქმედებს და როგორ ამხელს ხალხს, რა კანონზომიერებით, ხო? თქვენ ვერ გაიგებთ და ვერავინ ვერ დაგიცავთ, სატანის ხელში მოხვდებით, ხალხო. სატანის ხელში მოხვდებით, გესმის? და ვერც მამაზე ცერი დაგიცავთ მერე, ვერ რა გეუბნებით. და მე უკვე ვიცი რომ არ გჯერათ ჩემი, მაგრამ დრო გონახებს, მაგრამ მე სულაც არ მინდა ის მანახოს დრო, რასაც გული მიგრძნობს, ხვდები? ამიტომ ყველას რა ნებისმიერ თქვენგანს, ვინც დარჩენილ ხართ და ვინც ახლა ვითომ ბექა ვარდოსანიძეს იცავთ, ან რისგან იცავთ, ან როგორ იცავთ, ან ვისი იმედით იცავთ, ყველას თავებს წაგაცლიან მეთქი, გეუბნებით რა. მე არ ვამბობ იმას, რომ თქვენ არ უნდა ამოიღოთ ხმა, თქვენ უნდა ამოიღოთ ხმა, მაგრამ სადაც ყარს თევზი, საიდანაც დაიწყო აყროლება, იქ უნდა მიხვიდეთ და არა იქ, სადაც უკვე აყროლდა ბოლოს. საიდანაც ყარს, იქ უნდა მიხვიდეთ ხალხო და საიდანაც ყარს, ეს არის პირდაპირ პატრიარქი. ამაზე დიდი კანონის შეცვლა და შერცხვენა ერის არ არსებობს დედამიწის ზურგზე. მართმადიდებლურ ქვეყანაში საქართველოს ტერიტორიაზე, რაც გააკეთა პატრიარქმა ილია მეორემ, რომ თავის 40000 ნათლულის, ხო, ინცესტი დააკანონა როგორც ნორმა. ეს ვითომ ნორმაა, ხალხო? არ არსებობს საქართველოში, რომ ყოფილიყო იდენტური რამ. ხვდებით რა ხდება აქ? და თქვენ მიხვედით და პატრიარქი დამლოცეო, ამას ეუბნებოდი და ადიდეთ, ეს ანტიქრისტე ეს. ბიჭო, მე პატრიარქის წინააღმდეგ იმიტომ ვამბობ, რომ ის არ არის წმინდა. ის ადამიანი, რომელიც ინცესტს დაგვიკანონებს, ინცესტზე უფრო უარესი რა უნდა იყოს, მითხარით? რომელი კანონი, რომელი ხატის შეგინება, რომელი არ ვიცი რა უნდა, რომელი მამათმავლობა უნდა იყოს უარესი, ვიდრე ინცესტი, რომელიც უკვე დაგიკანონა და ხმა არ ამოიღეთ მეთქი, გეუბნებით რა? 40000 ბავშვი ვერ გამოფხიზლება ეს სამწუხარო, თუ არ იქნება სიყვარულით ყველა სიტყვაში. არ ვიცი რა, რა ვიცი მე, ყველა სიყვარულები როგორ აგიხსნათ მაგის დედავატირე, კაცო. ესე რომ საუბრობ მე, ხო? ესე რომ საუბრობ მე. ეს იმას ნიშნავს, რომ მე თქვენი გულისთვის, თქვენი სიყვარულის გამო ვსაუბრობ. თორე რაში მაინტერესებს რა ვერ ვიცხოვრებ შემით? თქვენ არ ვიცი რა, ერთი წუთით კიდე მაგლას მომწერეს რაღაცები თორნიკე. ოო,
ეს კიდე სად მინის? ორი რაღაციდან უნდა დავიწყოთ, განვიწმინდოთ საკუთარ თავთან და პარალელურად ვამხილოთ ყველა მხარე, სიტყვა მოქმედება, სიტყვა მოქმედება და ყოფა ეტირება ყველა სულ გაყინულს. მე მაგას ვამბობ რა ხალხო, რა ვერ გაიგეთ, უბრალოდ რა ვერ გაიგეთ, რა გეშინიათ ხალხო, რა გეშინიათ, თვალი გაახილეთ, ათასი განკვეთილი მამაოა მიდით იმასთან, კითხეთ, არის თუ არა ეს საერთოდ საქართველოს ეკლესიისთვის დაშვებული, რაც პატრიარქმა გააკეთა. თქვენ თუ პატრიარქს არ მიადექით იმ კანონების დარღვევაზე, რაზეც პატრიარქი ხმას არ იღებს, თუნდაც რაც ხდება პოლიტიკაში, იმ ჩვენი სიწმიდეების შელახვა, ეს ხატის შესხმა იმასთან შედარებით არაფერია, მეგობრებო, რაც პატრიარქმა უკვე დაგვიკანონა და ამას ბევრი აპიარებს ისე, რომ პატრიარქს აქვს უფლებაო თავის თავზე აიღო. ხდებით თქვენ რას აკეთებთ ხალხო? ესე იგი, პატრიარქმა თავის თავზე აიღო და ჩვენც ესე რომ მოკითხავენ, რატო მონათლეო ბავში და რატო ჩაიგდე მაგ მდგომარეობაში, პატრიარქმა თავის თავზე აიღო, ესე წარუდგებით ჩვენ უფლის წინაშე? თქვენ ნორმალურები ხართ ხალხო? პატრიარქმა თავის თავზე აიღო ამდენი ხალხის ინცესტი და შენ მაგით გაგასამართლებენ სასუფეველში, რომ დადგები იქ კარიბჭესთან? პატრიარქმა აიღო თავზეო, ამით გაისამართლებ თავს? ვინ მისცა პატრიარქს მაგის უფლება? ვინ მისცა და როდის, რა კანონებით და რას ჯულის კანონებით მითხარი? არავითარ შემთხვევაში ერთ ადამიან, ეს უკვე იმის ნიშანია, მეგობრებო, რომ ჩვენ ღმერთის კატეგორიაში, უკვე ღმერთის სიმაღლეზე ავიყვანეთ ჩვენი პატრიარქი და რაც ნიშნავს იმას, რომ განვადიდეთ, ანუ კერპთახვანის მცემლები გავხდით უკვე, რომელიც კაცს ადიდებს, ღმერთის ტიტულს აწეპებს და კიდევაც ინცესტს, რომელიც უმაღლესი ცოდვის კატეგორიის ცოდვა არის, ამას ვაკანონებინებთ და ამაზე ხმას არავინ არიღებს. პირიქით, ეს პატრიარქს ხილვაში ქონდა თურმე და ესე იგი, რახან პატრიარქს რაღაც დაესიზმრა, მან თავის თავზე აიღო, მხოლოდ თავის თავზე თურმე და ჩვენ ამით სასუფეველში პირდაპირ შეგყრიან რა, ესე იგი, პირდაპირ შეგყრიან როგორც ხრებივით, რომ აჰა, პატრიარქმა აიღო ინცესტი, ჯერ რატო ყრი, რას იღებ შენ თავზე? ჯერ არ მკვდებით, ჯერ კიდევ 3 მილიონი ვარ, ჩვენ რო ვიყოთ 600 ადამიანი დარჩენილი, ე კიდე ხო, მაგრამ საერთოდ არ არის საჭირო ეს ამდენი ათასი ადამიანის მონათლა ერთი ადამიანის მიერ? მაგაზე თუ დაფიქრებულ ხართ ხალხო, თქვენ და აიღო თავის თავზე უხდები, გეგონება ისეთ მდგომარეობაში ვიყავით უკვე, რომ სხვა გზა აღარ ქონდა და მაგან აიღო თავის თავზე და გვეპატიება. ჩემი ფეხები გეპატიებათ თქვენ, დეგენერატებო თქვენ. ადეკი და დადეკი ვაფშე არ მენანებით. გინდა ბექა დაიჭირონ და გინდა სხვა დეგენერატი. ერთი და იგივე დეგენერატები ხართ უკან. ხოჩა, წავედი ეხლა და იფიქრე და დაფიქრით. არ გვეშინეთ, ამარ არ ჩუმად ვართ, მაგრამ შეურაცხყოფა და საყოველთაოდ უვიცი სურალი დეგენერატი და გინებით ადამიანის გულს ვერ აღებ. ქრისტემ ერთადერთი მცნება სიყვარული დატოვა და მე მხოლოდ ასე ხო და სიყვარულით გაგინებთ რა, ეს გამორი, იმიტომ რომ სხვანაირად ვეღარ გაგაგებინეთ. ხო მინდა რომ რაღაცნაირად გადარჩეთ რა, რაღაცნაირად მინდა რომ გადარჩეთ ხალხო, მართლა პირდაპირ სასაკლაოზე მიყავთ ყველა, ვერ ხვდებით მაგას? სასაკლაოზე რომ მიყავართ ხალხი ნელ-ნელა, ვერ ხვდებით მაგას? და თქვენ კიდე მიდიხარ და პარლამენტი ვის რას ჩვენ ფეხებს მოშჭამ ბიჭო, იქ პარლამენტის დადგები გესურიან ტყუეს დაგშლიან წამოხვალ. სადაც საჭიროა იქ უნდა მიხვიდე, რომ ვერაფერი ვერ გიქნან. პატრიარქს უნდა მოთხოვოთ ის, რაც გააფუჭა და ააყროლა. რატო პატრიარქს? ილია მეორის წინააღმდეგ კი არ ვარ კაცო, შეიძლება ვიღაცა პეტრე ყოფილიყო მაგის, მაგარ რაც გააკეთა, ეგ რასაც აკეთებს, ანუ მაგის სისტემა, საპატრიარქო სისტემა, ხო? ეგ არის გასაკრიტიკებელი ხალხო, პირადად ის ადამიანი, მე კი ის კი არა ვარ, რა ქვია, დებილი, რომ მას ვაკრიტიკებდა. სისტემამ რომ მისცა ამის უფლება პატრიარქს, რომ დააკანონოს დოგმები, შეგვიცვალოს ერთმა ადამიანმა, ხო? აი ეს მოგეთხოვებათ თქვენ და ნახავთ თუ არ მოგეთხოვებათ, აგერ დაიწყო ბექათი. ქრისტემ ვაჭრები კინციშკრით გამოყარა. დედიკო ჩაჯექი ისევ იქ რა. ჩაჯექი, უნდა გადაგავლო წყალი, მიდი.
ყველაფერს თავისი მიდგომა სჭირდება. ხო და თორნიკე, ამათ რელიგია დებილობა გონიათ, ხდები და მოდიან და ჩვენი სიწმინდეები შეგვირაცხეს. რა სიწმინდეები? აზზე არ ახარ ბიჭო, სიწმინდეები რა შუაშია სიწმინდეები? ამ სამყაროში რა შუაშია სიწმინდე? აზზე არ ახარ და ყველა ჩვენი სიწმინდეები შეგვირაცხეს. რა არის ეგ სიწმინდე, იცი? იცი რას ნიშნავს და როგორ იცი, როცა გეუბნები რა, შენ თუ სიწმინდეების დაცვა გინდა, პირველ რიგში რაც უნდა გაგეკეთებინა, ამდგარიყავი და გეყვირა ხმამაღლა, შვილო ინცესტი დაგვიკანონეს ქვეყანაში. შეგვიცვალეს ერთი ადამიანის მიერ, მთელი საბჭო უნდა ამას და მთელი ერის გამოკითხვა, თუ კი დოგმა იცვლება ერთი დოგმა და ამან კიდე ადგა და ჰარი ჰარალოზე ესე შეცვალა უცბად. თავის თავზე აიღო თურმე. ამაზე ხმა არ მოიღე, ეს რო შეგილახეს, ეგვერ დაინახე და ის რაღაცა კედელზე ჩამოკონწიალებულ სიწმინდეს შეასხეს ფერი, ეგ არ არის სიწმინდის შელახვა, ბიჭო. არა, არ ვიცი, რას ლაპარაკობ, არ ვიცი. დებილი ხარ მაგსაკითხში. და ტყუილად ნუ იშველიებს სიწმინდეებს რა. თუ სიწმინდეების დაცვა გჭირდება, დაიწყე იქიდან, საიდანაც უნდა დაიწყო, რასაც ამდენი ხანი უკვე გეუბნები, ამდენი 10 წელია პატრიარქი უკვე ინცესტს გიკანონებს ქვეყანაში. ამას გეუბნები და კიდე 10 ჯერ გეტყვი და კიდე 100 ჯერ გეტყვი რა. ეს ერთადერთი ეპიზოდია, რითიც აპელირებთ და მთავარს ივიწყებთ. არ გეშინია თამარ, არ ჩუმად ვარ, მაგრამ ჩუმად არ ვართო, იძახით. აბა ვინ რომელი ერთი გამოვიდა პატრიარქის წინამორბედ 300 კაცი დგას, ახლა ბექას დასაცავად. ბექას დაიცავენ ის 300 კაცი და იმ სიწმინდეებს არავინ არ ამოიღო, ხმა ბიჭო, რომელმა ერთმა ამოიღეთ აი ამ სიწმინდის შელახვისთვის ხმა მითხარით ერთი რა. ინცესტი რო დაგიკანონეს. არაუშავს. რო დაგიკანონეს ინცესტი, რომელმა ერთმა ან ლაივში ან ისე ვინ ამოიღეთ ხმა მითხარით? არც ერთმა, ხო? და ეხლა გინდათ რომ ბექა დაიცვათ? ვინ არის ბექა? ბექა ვინ არის ღვთის წინაშე? აი მითხარით ვინ არის ბექა, რომ დაიცვას ბექა უფალმა? და თქვენ თუ გონიათ ეხლა რომ მე დებილობას ვლაპარაკობ, რახან უფალს ვიშველიებ, ხო? და უფლის იმედით რო ვარ, ხო? მაშინ თქვენ არც მართლმადიდებლები ხართ, არც სიწმინდეები. ვის სიწმინდეებს იცავთ? თუ უფლის არ გჯერათ, ვის სიწმინდეებს იცავთ? იცავთ მითხარი? მითხარით რა, თუ უფლის არ გჯერათ, თუ უფალს არ უსმენთ, თუ უფლის სიტყვა არ იცით რას ამბობს, მითხარით რომელ სიწმინდეებს? უბრალოდ ესე ჰარი ჰარალოზე მოდიხარ და ესე გისწავლეთ სადღაც, უი სიწმინდეები შეგვილახეს, ხო სიწმინდეები შეგვილახეს, სიწმინდეები რა სიწმინდეებს ელაპარაკობთ? ედი გამაგებინეთ რა, აზრზე არ ახარ სიწმინდე. პირველ რიგში არის ადამიანი, ადამიანი შეგილახეს, ადამიანი არის სიწმინდე და არა ხატი. და 40000 ბავშვი შეგილახეს მომავალში. თქვენ იცით ეს რას ნიშნავს? არ იცით, აზრზე არ ახართ, არ ხართ ჩახედული არც ქრისტეს სიტყვაში, არც სახარებაში, არც არაფერში არ ახართ ჩახედული და დადეკით და სიწმინდეებზე ვითომ სიწმინდეებს იცავთ? რა გაგებგებათ სიწმინდეებს? თქვენ გაინტერესებთ ფული. ევროპაში შევედით, იუჰუ, ევროპაში შევედით, რა მაგარია ევროკავშირში შეგუყვანეს და რა რქები ამოგვივა თავზე? და ეგ არის კარგი? ა ფული გვექნება ბევრი? აა გასაგებია, ფულის გამო არის ძალიან მაგარი? ლაივს თუ არ წერ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩუმად ვარ. თამარ, შეიძლება ლაივს არ წერ, არ ვიცი როგორ აქტიურობთ თქვენ, მაგრამ საერთოდ მარტო თქვენ არა, ყველა საერთოდ ეხლა ვინც მიყურებთ, როგორ აქტიურობთ თქვენი აქტიურობა არის მხოლოდ ადამიანებს უყუროთ და მათი ემოციები გაიზიაროთ და ეს არის თქვენი აქტიურობა. მეტი არაფერი. მე ვერ დავინახე ვერსად ადამიანი, იქ სამი ადამიანის გარდა არავინ არ მოვიდა, 4 ჯერ ვიყავი მისული. კარგი, პირველზე არ იცოდით, მეორეთ, მესამეთ, მეოთხეთ არც ერთი არ მოვიდა სამი ადამიანის გარდა და თქვენი აქტიურობა მე არ ვიცი რა არის რა. თქვენი აქტიურობა თუ არის ლოცვა, შესაძლებელია, იმიტომ რომ ლოცვასაც დიდი ძალა აქვს. ლოცვის ძალა ღმერთმა მოგცეთ და თუ გინდათ ესეთი რაღაც გავაკეთოთ, რომ საათი დავთქვათ და კონკრეტულ თემაზე ვილოცოთ ერთ დროულად. ეს არის ყველაზე დიდი ძალა, რაც კი სხვანაირად არსებობს გარდა იმისა, რომ აჯანყდეს ადამიანი და მივიდეს იქ და რაღაცა გააკეთოს.
კონკრეტული საათი თუ მინდა დღეს დავთქვა 12 საათი და ვთქვათ ვილოცოთ იმისათვის რომ მოვიდეს мама ზეციერი დროულად ჩამოვიდეს გამოჩნდეს და დაამარცხოს ეს უსამართლობა საქართველოში რა თუ გინდათ ეს ჩვენი სიტყვები ვილოცოთ ამ თემასთან დაკავშირებით თუ გინდა мамаო ჩვენო ვთქვათ არ ვიცი ერთ დროულად როცა ილოცებს 10 ადამიანი იმას ძალიან დიდი ძალა აქვს არ მოვიდა რას ნიშნავს თუ მე იქ გვერდით ამოგიდე კი მაგარი გოგო ვარ დიახ მაგარი გოგო ხარ აბა საქმეებით კონკრეტულად თქვენი საქმეები აი ქრისტე რო ამბობს რომ საქმეებით გამოჩნდებაო ხო საქმეებით გამოჩნდებაო ფიქრობ აბა რა საქმეები აბა თქვენი საქმეები სად არის მაჩვენე თქვენი საქმეები რომ დავინახო არის თუ არა ეს ქრისტიანული ხართ თუ არა თქვენ მართლა ქრისტეს გზაზე სიკეთით გაეცით პასუხი ხოლო ბოროტება სამართლიანადო არ გვეშინიათ ამარ არც შუმად ვართ ხო ამაზე გასცეს პასუხი კონკრეტულად საქმე არის ის როდესაც შენ განა მარტო გული შეკტივა არამედ იწყებ ქმედებას მე არავის არ ვავალდებულებ ეს ყველა ადამიანის თავისი პასუხისგებლობა არის თვითონ სანამ არ გაიგვიძებს ამ ადამიანში რომ ის უნდა გააკეთოს რაც მისი გასაკეთებელია კონკრეტულად პრაქტიკაში გამოიტანოს საქმეში თავისი გულის ტკივილი ხო მაშინ ეს არის საქმე ეს ითვლება საქმედ სხვა შემთხვევაში ითვლება როგორც ლოცვათ დედიკო მიდი ჩადი იქ ისე ითვლება როგორც ლოცვათ და როგორც ფუჭად. ანუ არა, ლოცვა ფუჭი არ არის, გააჩნია კიდე რას ილოცეთ. ვარ ჩახედული და მესამე შვილი მოინათლა პატარა ტაძარში, არ ვარ კერქთაყვანის მცემელი. მესამე შვილი მოინათლა პატარა ტაძარში, არ ვერ გავიგე რა მითხარით, აი აქ ვხდები რა თქვით. თორნიკე წერს ეს ერთადერთი ეპიზოდი არაა ქრისტემ რითაც ბოროტება გამიჩინა ეშმაკმა ყველაფერი შესთავაზა საქართველოში ოღონდ მემსახურეო რაზეც უთხრა რომ მე მხოლოდ მამაჩემს ვემსახურებიო თქვენ ხო აი თქვენ რას ემსახურებით ვის ემსახურებით აი კონკრეტულად თქვენ ვის ემსახურებით? თუ გასაგებია თუ თქვენ ამბობთ რომ მამას ვემსახურები, მაშინ მამას თუ ემსახურებით, კაცო აგერ დავდექი და ყვირი და ჩემი რამ ჩემნაირი კიდე რამდენია რომ მიხვდა, მაგრამ არაფერს არ აკეთებთ და რა ვიცი აბა რანაირად გინდათ ეხლა თუ გინდათ რომ როგორ გითხრათ, აი მაგალითად სუპს რო ვაკეთებთ, ხო? სუპს რო ვაკეთებთ პირველ რიგში ბოსტნეულს ხო არ ხარშავთ? ხარშავთ ჯერ ბოსტნეულს? ჯერ წყალს ხარშავ და მერე ბოსტნეულს ვყდით, როგორ ვიწყებთ სუპის ხარშას? ხო? უკუღმა თუ დავიწყებთ, ვერაფერს ვერ მივაღწევთ, რა და ესენი დადგნენ და უკუღმა აკეთებენ ყველაფერს. თან ყვირიან ყვირან მე ვერაფერს ვერავინ ვერ მიზავს, ბექა არ იყო მაგას რო ყვირო და ღმერთმა კარგად ამყოფოს, კაცო, მაგ ადამიანის წინააღმდეგ არ ვარ. უბრალოდ ზოგი გვიან ხდება, ზოგი ადრე ხდება რა. მაგრამ გეუბნებით კიდე ბექას მდგომარეობაში რო არ მოხდეთ მეთქი, როგორ უნდა დაიწყოთ და რანაირად, რომ თქვენ გეშველოთ და ჩვენ გვეშველოს ყველას ერთად, მაგრამ ჯერ კიდევ როგორ შანს ყველას გეშინიათ პატრიარქის, რა ყველაზე მთავარი სისტემის გეშინიათ თქვენ. პატრიარქი იქ რო დავდექი მე საპატრიარქოს წინ, დაცვამ ასე მითხრა, თქვენ გახართ ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორიაზეო. ეს საპატრიარქო კი არ არის, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორია, ხვდები? და ალბათ ამიტომ გეშინიათ იქ მისვლა. მე ვერ ხვდები უბრალოდ თქვენ რატო იწყებთ უკუღმა. უკუღმა დაწყებული არაფერი არ გამოვა რა. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს რას ნიშნავს, იცით? რომ თქვენ ვითომ ღმერთს იცავთ, ანუ ღმერთის კანონებია ხო ჩვენ რაც გვაქვს სიწმინდეები.
თქვენ ვითომ ღმერთს იცავთ, არა და სინამდვილეში ყველაზე მთავარი კანონი, რაც ღმერთმა დაგვიწესა, ეს არის მთავარი კანონი, რაც ღმერთმა დაგვიწესა, ხო? არ დაწვე შენს დასთან, არ დაწვე შენს ძმასთან. და თუ კი ამას გააკეთებ, შენ ხარ ცოდვაში. და პატრიარქმა თქვა, რომ მე რაო კაცო, მე ავიღე ჩემ თავზეო და რაც კიდე ისქენითო. დაშვებულიაო, ხდები? კიდევ რატო გიმეორებთ, იცი? სხვადასხვანაირად გიმეორებთ, იმიტომ რომ ეს ზოგიერთს გონია, რომ მართლა ოკეია, ჩემს ბერ ძმას მაგალითად გონია, რომ პატრიარქმა თავის თავზე აიღო სინამდვილეში, ვერავინ ვერ აიღებს შენ ცოდას თავზე. მაშინ ყველაც დუნება, რასაც კი მოგცემს ეშმაკი, შენ იტყვი, რომ ეშმაკმა თავის თავზე აიღო. ხდები? ის ეშმაკის ბრალია, ვაცდუნა. აი ესე გამოგდის. ვინ არის პატრიარქი? ვინ ღმერთზე მაღლა დგას პატრიარქი? ა გამოგდის ეგრე. აბა ახლა პატრიარქმა თავის თავზე აიღო ის სოდომგომორული ცოდვა, რაც ღმერთმა გითხრა, რომ ეს ცოდვა არის და ახლა თუ შენ პირდაპირ სატანას ეუბნები, რომ კარგი, გიჯერებ, შენ აიღე შენ თავზე, გავაკეთებ. ეგრე აცდუნა ზუსტად ევა გველმა. სხვანაირად კი არა. თავის თავზე აიღო, რა ესე რა ქვია, ჭამეო რა, ჭამე და ღმერთი გახდებიო და ხო. ხო და ევამაც მე თქვა, რომ აი გველმამაც დუნაო. მე რო წარსგებით წინაშე, პატრიარქის წინაშე, ეს საზუფების წინაშე იტყვი, აგე პატრიარქმამაც დუნაო. და ღმერთი გეტყვი, შე რა შენი თავი არ გაქო? ა არ ვიცოდიო, მე მეგონა ის პარლამენტარებისთვის უნდა მომეკითხა ჯერო. ხო და გეტყვი ღმერთი, მაშინ ცოტა გამოფხიზლდიო. ხო. აი ესე ძალიან მარტივად გესაუბრებით რა, ახლა რომ ძალიან არ გამი ისეთი ტერმინოლოგიით რო არ ვილაპარაკო, ჯერ ეგეთ ის მაგის თავი არა მაქვს, ახლა ტერმინოლოგიით გესაუბროთ რა. ტერმინოლოგიით ვის უნდა გესაუბროთ? მაინც მაღალი აზროვნების ხალხი ზემოდან მიყურებს, რომ ამან ლაპარაკი არ იცისო რა. მე ამას კი არავის უთქვავს, მაგრამ ვიცი, რომ ესეთი რაღაცები ითქმება და სწორედ მაგაზია ქრისტეს ნათქვამი, რომ ისეთი უბრალო არის ქრისტიანი, რომ თვალებში ჩახედა, უფალი ისეთი უბრალოა, რომ თვალებში ვერ ჩახედაო და უბრალოება ხო დღეს ბანძობაა და რა ვიცი, ახლა ტიპები არ მიყურებენ და ნორმალური ხალხი ვინც მიყურებს, ის ჯერ გამოსაფხიზლებელია და ვერაფერს ვერ აგნებს ამ ცხოვრებაში და ვინც იცის, იმან უკვე იცის და ესმის, რასაც ვამბობ, რა ვიცი, აბა რა გითხრათ სხვა. თუმცა მართლა აზრი არა აქვს ამ ყველაფერს. ლაპარაკს აზრი არა აქვს, მოსახდენი უნდა მოხდეს, მეგობრებო, და მე გეტყვით რა. 154,000 ადამიანი იუდეველი, რასაც ამბობენ ესე, რომ იუდეველები ის არა, ის იუდეველები ჰურიები რო არიან, არამედ რჩეული. 154,000 რჩეული ადამიანი დარჩება ბოლოს, გადარჩება მხოლოდ. აი ესე არის დაწერილი და რაც დაწერილია არს, იმას წყალი არ გაუვა, მეგობრებო, იმიტომ რომ სიტყვის ძალა არსებობს. რაც აქ შეიკრება სიტყვის ძალით, ზეცაში უკვე არის. ანუ ჩვენი რაღაცა წინასწარ მეტყველებებით, იმით თუ ამით, ვიღაცეებმა უკვე სიტყვის ძალა შეკრეს აქ. ეს მოხდებოდა თუ არ მოხდებოდა, არავინ არ იცის, მაგრამ რადგან უკვე სიტყვის ძალით წინასწარ მეტყველებმა შეკრეს ეს 154,000 იუდეველის გადარჩენა, ეს მოხდება, მეგობრებო. ზუსტად ეგ მოხდება. იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით რა, ქრისტემ გაგვაფრთხილა, ნუ იწინასწარ მეტყველებთო, წინასწარ მეტყველება არის ცოდვაო და ადგნენ და მაინც დაადგნენ და ნუ ქრისტემ და იწინასწარ მეტყველეს და რაც იწინასწარ მეტყველეს ის ახდება და აწინ უღა იწინასწარ მეტყველებთ ზოგიერთები, რასაც დაინახავთ და რაც მოგელანდებათ, ნუ იწინასწარ მეტყველებთ, თორე არ არის ეს ღვთიური. წინასწარ მეტყველება ღვთიური არ არის. 154,000 ადამიანი იუდეველი რჩეული გადარჩებაო თქვა, დაიწერა, ეგრეც მოხდება ხალხო და განამარტო საქართველოში. თლიანად დედამიწაზე 154,000 ადამიანი გადარჩება და ეხა დადექი და პარლამენტარებს ეჭიდავე, მიდი. იმიტომ თუ არ გჯერა ეხლა რასაც ვამბობ, მაშინ შენ არც იწმინდეების გჯერა, არც იმის, არ შენი მართლმადიდებლობის და რას იცა ვაფშე აზრი არ ვარ რა. წავედი ხო მეგობრებო რა, გითხარით სათქმელი და თუ თქვენ ფხიზლდებით და გამოფხიზლების მდგომარეობაში ხართ, ძალიან კარგი მიხარია.